წყლის მრიცხვავები, რომელიც გაუყენეს, არ შეიძლება რა იყოს ბახში წყლის შესყუდვა. პატარა ბავშვიდან თავისთავად იწევს სანიტარულ პრობლემებს. ბავშვი რომოდეს ახლა სახლში, ხო? დღის განმავლობაში წყალიც უწყდება და პირველი რაც არის, სოფლიდან დამყავს ხუთი ბავშვი და ყველა საკ ერთიდაგივე პრობლემა, რომ ხან რომოდეს სახლში წყალი და ლამის ერთი ლიტრა სვამს დალევაზე. პირველი პრობლემა ეს არის, რომ თვლი რომ არ უნდა ქონდეს ბახს წყლის შესყუდვა. არ აქვს სათამაშოები. ხო და რა ვიცი, დაანცურად მოქმედებს სახლიდან რომ მიაქ, მერე ბავშვები ერთმანეთში ჩხუბობენ და იწოს ესეც პრობლემას. არ თვლი რომ ეს არის ან დირექციის ბრალი, ან რაღაცის ბრალი, არის ალბათ პრობლემა და ჭირდება დაფინანსება, რომ ერთ-ერთი ისეთი ორგანიზაცია თვლი ყველაზე საპასუხისმგებლო. ხო და ამიტომ ეს შესყუდვები არ უნდა ქონდეთ. სარიელი კედლებია. ეს კომუნისტების როინდელი ლობინები რასაც ქვედა მაგიდები და ნუ ყველაფერი თუნდაც გარემო რუში მოდიხარ ბაღში აი პირველ სართულზე თქვენ ნახავთ ალბათ რამდენი ხანია ელექტროობა პირველ სართულზე არ არის და ქვევით გამოსასვლელ იმაში ფოიეში თქვენ ნახავთ რომ კაცი რომ დაგეჯახოს ვერ დაინახა აი ამ პიანინოს რომ ხედავთ ეს ბატონმა გოგიმ ჩვენმა დეპუტატმა გასულწებში ის იყო ცოტა ადრინდელი პიანინო არის, საერთოდ კლავიატურა გაფუჭებული აქვს, კლავიშები ჩაყრილია და გვაჩუქა ეს არჩევნების წინა პერიოდები იყო გასულ წლებში, ახლა კი არა, 1-4, ხო, წინა არჩევნების პერიოდში. და ესენ აი ბოლოს როდი შერემონტა და ეს შენობები. აი მე ვმუშაობ 86 წლიდან, რაც სასწავლებელი დავამთავრე. მე აქ რემონტი არ მახსოვს. ნამდვილად არა, პირველ სართულზე და მეორე სართულზე როგორც მოგახსენით ეს იყო 3 თუ 4 წლის უკან. თუ მიგიმართა თქვენთვის პრობლემის მოგვარების თქვენ. იცით რა, პრობლემების მოგვარების თქვენ როგორ არ მიმართია ადგილობრივი ხელისუფლებას ახლა ჩვენ იმის ეკეთ რა უფლება გვაქვს სიტყვაზე, როცა ამას ვეკვემდებარებით, ამას უნდა მიმართოთ. ახლა შარშან ჩასმული იყო, ბაღი უნდა გარემონტებული იყო მთლიანად, მაგრამ რატომღაც მე თქვის რომ ეს გზებზე გადაისროლეს ეს თანხა და ბაღის გასარემონტებელი თანხა რატომ ხდა გზებზე, ეს მე არ ვიცი და ბაღი მე როგორც ვიცი გარემონტა 2005 წელს, ეს იყო ჩემოსვლამდე. მე გარემონტებული ბაღი დავდო, ხო შემფასი მაშინაც არის კარგი რემონტი ჩატარებული. ჩვენი ფინანსებიდან გამომდინარე ჩვენ ამ წელს მოახერხეთ ბაღის ეზოს გარემონტება, შევიძინეთ რაღაც სათამაშოების ნაწილი. მე ვიცი რომ ბაღს მეტი შეიძლება რა. მაგრამ ამისთვის მეტი ფინანსებია საჭირო. მე არ ვიცი მომავალში ბიუჯეტი როგორი იქნება. ყოველ შემთხვევაში მე იმედი მაქვს იაპონიის ელჩის რომელიც დაპირდა ვაქტო იაპონიას რაღაც პროექტები და 100000 ჩავდებულ ბაღის გარემონტებაში.